ვეტერანი რო ხარ? მათ ვეტერანების 100 ლარზე მეტი რო არ იმეტება. 100 ლარზე მეტი. ეგ არის ქვეყნის გავლენა. თქვენ ესე რატო არ ყვიროდით მაშინ როცა როდის შევავდა, როდის არა? 100-მდე ადამიანს ცემდე და 100 წლიანებს. სად შეყვავდა და როდის შეყვავდა? გიდო და თქვენი გამონაკლება ბევრი. ხო და პუილია. რა ხო და გალატა გიდობა. იხილეთ იმ თემებზე, რომელიც ეხება ვეტერანების 100 ლარიან მე ვარ დახმარებას. ვეტერანი, ვეტერანი ვარ. მე ყოფილი ხარ 100 ლარი ვეტერანი ვარ და მე ხო და აგერ ვიდეოს ოჯახური გიდო. ღირებულება არავისგან არ გვესწავლება. არ გესწავლება და აქეთ ვასწავლეთ ყველა. ხო და რატო ვასწავლე? პუილია, ვასწავლე მიეცი იმიტომ ხმა. რომ მაგაზე პარლამენტში ამას მიეცი მაგაზე ხმა. გაცილებით არავის არ ხო და მოუწია პუილი არის მიეცი ხმა. დამიდასტურე მიეცი ხმა. ხმა მიეცი. შერეგები გაჩერდი რო არ იცი. რა იმიტომ რომ ჩახსენი ხო და გაჩერდი. ჯერ არ შეიარაღებული ძალების ვეტერანი ვარ და თქვენ ქვეყანა ომში გიდო და შეგეყვანა. ხო და აი ვეტერანი რო ხარ? ხო. მათ ვეტერანებისთვის 100 ლარზე მეტი რო არ ემეტება. 100 ლარზე მეტი. ეგ არის ქვეყნის გავლენა. ჩვენ მაგალითად ჩემთვის 200 ლარიანი ხო და მესმინე, აი ჩემნაირი ვეტერანებისთვის ჩემნაირი 100 ლარზე მეტი რო არ ხო და ემეტება. ჩემნაირი ეგ არის ვეტერანები და ქვეყნის გავლენა. გაგახადათ ბევრი. ხო და რა კითხები და ქვეყანა როდი რატო შეყავდა პასუხი რა ომში? გინდა რა ვის შეყავდა თქვენ პარტიას. რას უსულელესა? ჩვენი პარტიის რა ლიდერმა, სისულელესა? ჩვენი პარტიის ლიდერმა რატო გაიქცა? რატო არიდა? რატო არიდა? რატო არიდა თავი? თემაზე ნუ დახტუნა. ხო. ომში შეყავდა ჩვენ? თქვენ თვითონ ერთ-ერთი პარტია თქვენ რა სად შეყავდა როდის მითხარი? ვის დაგაერთიანეთ? მითხარი სად შეყავდა? სად შეყავდა და გიდო. როდის შეყავდა? გიდო და თქვენი წარმატებები ბევრი. ხო და ტყუილია. რა ხო და გამოვარდი იქიდან არის. ხო და არ ვამბობ. შეცდომაში ხარ შეყვანილი. არა ვარ ისიც არ გინდა რომ მომისმინო. გისმა, მაგრამ ხო და თუ გეუბნები, მე ხო ვერ საქართველო ეხლა შენ იქ უარესი დაქცევა, იმიტომ რომ თქვენი აქ მოსასვლელი არ არის. იმიტომ რომ თქვენ ხართ თქვენი გადასაწყვეტი არ არის. როგორ არა? მე ერთი რიგით ვიყავ. თქვენ ხართ პარტია, რომელმაც თქვენ ლიდერმა ღირებულებას უღალატა. ხო და ხალხს მანდატი არ ქონდათ პარლამენტში პირველად არ შედიოდი, ხალხის მანდატი არ ქონდა. თქვენ ესე რატო არ ყვიროდით მაშინ როცა როდის შევავდა, როდის არა? 100-მდე ადამიანს ცემდე და 100 წლიანებს. თქვენ ხარიას ვის ეძახდი? ვინ არის თვალს? ხო, ვის ეძახდი? თქვენ ხარიას ვის ეძახდი? თქვენ 2012 შენ მე მგონი სულ დასწრაფები. დაწნარებული ვარ, მაგრამ თქვენ მატყუე. გამოგვივა. არა, თქვენ ხართ მაშინ. ორ საკითხს, რომელიც LGBT თქვენი ადგილი აქ არ არის, თქვენ წარმოადგენთ მოღალატე კაცი, რომელმაც მოღალატე და კორუმპირებულები თქვენსკენ მოიგიძეთ. არა, ვინ არის კახი კალაძეა დაჭერილი? ვინ არის? ჩემი და მე კახი კალაძე არის დაჭერილი. ჩემი სტუმრები არიან. რას ქვია ჩემი მიწა? ეს არის ქართველის მიწა, ქართველის მოღალატე წარმომადგენლები. მოღალატე თუ ვინმეა, მოღალატე თუ ვინმეა, ეს არის ოცნება. ეს არის ოცნება. აი ვინც ეგ ოცნება მოღალატა იმ ღირებულებებს, რომლითაც მოვიდა. ეგ არის მოღალატე. ესეთი წარმატებით ვეტერანებისთვის დახმარებაზე იჭუბენ. 100 ლარიან დახმარებაზე. აი ხო მინდა კონდეს 100 ლარი კი არა. საქართველოს პარლამენტის წევრს არ ესე იჭუბენ ვეტერანების 100 ლარიან დახმარებაზე. კარგად იყავი. კარგად იყავი. ლიდერმა ეს ღილებურეს ტექსტი და თქვენ ქოცების დაატოვა. ბოსებმა რო დაატოვა დაგიწერეს. თქვენ ქალბატონო, ჩემო დაიგო. ბოსების დაწერილი ტექსტებით აქ ჩვენ ველაპარაკებთ. დაიგო თქვენ დაგტოვეს. მოღალატე მოღალატე დაგტოვა და მათ წილად იმიტომ რომ 2012 წლის ღირებულებებს თქვენ მოღალატეთ. თქვენ წარმოადგენთ მოღალატე ესე უყვირეთ. ესე გახარია უყვირეთ იმ მოღალატე ღირებულება. ადამიანებთან. მშვიდობას უღალატა, მშვიდობა. ესე იყირეთ იმ თემებზე, რომელიც ეხება ვეტერანების 100 ლარიან მე ვარ დახმარებას. ვეტერანი, ვეტერანი მე ვარ. ყოფილი ხარ 100 ლარი ვეტერანი ვარ და თქვენ ხართ მატყუარა და მოღალატე პარტიის წარმომადგენელი. დიახ, ესეა. თქვენ უღალატეთ იმ ღირებულებებს, რომლითაც მოვიდა თქვენი პარტია 2012 წელს. და ეს მიწა არის ქართველების, აქედან თქვენ ვერავის ვერ გააგდებთ.